თუ ნამდვილი ხარ არ ვიყევდი. ძალიან მაგარია, კარგავდი სიარულილი. მე თან რუკა ვარ. დაჯღანული ვიყურებ და ჩემი Face ID ვერ მიცნობს. მილად! რა ლამაზია! წყალმა რო ადუღოს რა ვქნა? სხვა დროებს წყალს ადუღებენ? ხემით, ხემით. საწავი ხო ჩავალ თქვენ? საწავი ჩავალ. მაშინ რატო არა აბალობ გასწევი? მიეცემ რუკა. არა, აქეთ. მილად, მოიცა. ჩვენ რო ორი ხართ, ხო მე ერთი. შეიძლება არასწორად აჩვენე. აბა რა მინდა? აბა რა მინდა? რა მაგარია. კაია? კარგია, მაგრამ რა არის? ვაიმე რა მთელა რაღაცა. ამ გზაზე გუშინ გავიჭერეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მანქანა იყო სატვირთო. მე ვარ. საწოლზე შემოვედით. კი გავავსეთ, მაგრამ რაღაცა ორხაზს აჩვენებს. ცოტა წინ მიდი. ორხაზს აჩვენებს. ჩავამატეთ და 2 ევროსი იყო, 2 ევრო ნახევრის. დაჩიკი აშკარად გაფუჭებული. წავედით. ოპა, ნახი გარიგა. თუ გველოდება იქ. ფასები აი ეს არის საწვავის. ჯერ აიარეთ. ნებსია და მაგიდო ვხდები ეხლა. პირველი ვხდები. მოკლედ წავიდა. ნუ მიჯიყავებ. წამანები თავი რა. ოი მარიამმა რაღაც ჩააგდია და. მე ვერ ვკეტებ რა გჭირს. ღრმა, ღრმა. მერე ვიდეოში ხო იცი გამოჩნდება მაინც როგორ ნერვიულობ. მე რა ვაფშე არ ნერვიულობ რა სანერვიულოა. მოქალაქეები ისეთი საუსარია. აი წავედით აბა. აა! თამჯარ დამაგდე ბიჭო. ვაუ! როგორც იქნა გაბედა. ისე მეტკინა როგორ მე ჩამემტვრა. იმიტომ რომ იცი რატო? აა, მე როგორ მეტკინა? გულმკერდი ისე მივარწმე და ისე მეტკინა რომ რა ვიცი ძალიან ცუდად ჩავხტი.